დღევანდელ მიმოხილვაში კვლავ ვისაუბრებ თუ რა დაპირისპირებებია მსოფლიოში და რა იყო ახალი ამ მიმართულებით გასული კვირის განმავლობაში. Gazul Quiras, Sofliom, Kidevert, Helihila, Israel, Palestinis, Tapiris Pirevis, Morigit Alga. Israel este audat cu Zalebma, Tinare, Iordanes, Dasaulet, Sanapiroze, Mașta Buri, Samhedro, Operația Chaatares. Rogor Zagniș Naumene, Siho, Polo, Citlis, Ganmalobași, Uprecedent, Oda, Mașta Buri. Am operații izdros, Gamuhe, Nebuli, Ho, Israelis, Mhridan, Rogor Stajaușnuli, Sabzul Mankanebi, ASV, Upilotul s-a prenia paratebi. Dar ursa aerta și ursa media i uțcheba, am operații izdros, da, Iupa, da, hlubit, ati palestinieli mocalache. Tawad Israel, Kiaț Hadepsrom, am operația țin uțgoda, Israelis teritorie bista bomboa, rasat othi israeleli mocalache și soțlășe eția. Ahla gaciunept operații is raions, esaris calachi genini, romelis, tinare iordanes, da, sau leța napiros, ci diloetism de bareops. Acrogor schedat, ca să acum od gașlilia, prontis haze, s-a dat chatar da spețoperația. Chuen Kalak Jeninshi, Hedau Tarisak, Temnilta Dasak, Leba Romelic Shetevic, Zirta Dimimartul Leba Ihoda, Rogorc oficialuri Tel Aviviat Shadeps, Jeninis Dasak Leba și Ihnen Soret, Is Pormire Bebi, Romlebic Iranul Dapina Seba Sigeben, da Romlebic Asutkat Ierishi, Romlebtac Ierishi Mihkondat Israelis teritoriaze. Gargoyul adgilebshi amoighes Israelis tavdatsvis zalebma u didi raodenobit sheiaraheba iqo rogorc ushualo kontakti mocinaamdegestan aseve ara pirdapiri kontakti როგორც ცნობილია, უბრალოდ პალესტინური მხარე აცხადებს, რომ ოპერაციის გამო დაახლოებით 3000-მა ადამიანმა დატოვა ტერიტორია, იძულებული გახდნენ, იყო რაღაც წყლის მომარაგების პრობლემები, ახლა დასრულებულია სპეცოპერაცია და როგორც საბოლოოდ განაცხადა ისრაელის ხელისუფლებამ, მათ გაანადგურეს და გაანეიტრალეს ის დაჯგუფებები, რომლებიც ისრაელს უტევდნენ სწორედ ჯენინის დევნილთა დასახლებიდან. Israel-Palestinian conflict, საკმაოდ ღრმა და აქვს ფესვები და ჯერ კიდევ გასული საუკუნის პირველი ნახევრიდან იღებს სათავეს. Ოფიციალური Tel Aviv ყოველთვის მიანიშნებს, რომ საბრძოლო მოქმედებებს წინ უძღვის ისრაელის ტერიტორიების ქალაქების დაბომბვა რაკეტებით და სხვა სისტემებით. Ახლა მე თქვენ გრაფიკულად გაჩვენებთ, თუ რა მიმართულებებიდან ხორციელდება ცეცხლის გახსნა ისრაელის სიღრმეებისკენ. Დავიწყებ ღაზა სექტორით. Gaza sectorში, sectoridan, saraketo ierishebi mimartulia Ashkelonis, Tel Avivis, Beersheva mimartulebit, ასევე მდინარე იორდანეს დასავლეთ ნაპირიდან, ისრაელის სიღრმეში არის შეტევები იგივე Beersheva-ს, Tel Avivis მიმართულებით, Apula-ს მიმართულებით და Libani, Libani-ის ტერიტორიიდანაც არის შეტევები ისრაელის სიღრმეში, ქალაქების Haifa-ს Iberiasa da Apulas მიმართულებით. Მოწინააღმდეგე ძირითადად იყენებს სხვადასხვა კალიბრის და სხვადასხვა წარმომავლობის სარაკეტო სისტემებს და როდესაც სარაკეტო იერიშებზე გვაქვს საუბარი, აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ისრაელის საჰაერო თავდაცვის სისტემა. Მე თქვენ ახლა წარმოგიდგენთ ისრაელის ოფიციალური თავდაცვის სამინისტროს მიერ მომზადებულ ვიდეორგოლს, რომელიც სწორედ ისრაელის საჰაერო თავდაცვის სისტემას ეძღვნება. Ეს არის რკინის გუმბათი, ყველასთვის ცნობილი. Რკინის გუმბათი გამოიყენება სწორედ ასეთი სარაკეტო იერიშების ნეიტრალიზებისთვის. Არის საკმაოდ ეფექტური, ეფექტიანი შეიარაღება, რომელზეც მუშაობა დაიწყო ისრაელმა 2006 წელს და შემდეგ მოდერნიზაცია განიცადა და 2007 წელს უკვე კომპანია Rafael-ს დაუკვეთეს ამ საჰაერო სისტემის შექმნა და 4 წლის შემდეგ, რაც არის საკმაოდ მოკლე პერიოდი, შეიქმნა საკმაოდ ეფექტიანი საჰაერო თავდაცვის სისტემა, რომელიც აღჭურვილია როგორც რადარების, რაკეტების ტრაექტორიის ამომცნობის სისტემებით, ასევე მათი განადგურების, ანუ რაკეტების განადგურების სისტემებით. Როგორც ოფიციალურ წყაროებში არის ინფორმაცია, ამ სარაკეტო სისტემას მუშაობა შეუძლია კლიმატის ნებისმიერ პირობებში და დღეღამის ნებისმიერ მონაკვეთში. Ჩვენ გვინახავს, თუ როგორი საჰაერო იერიშები ხორციელდება ისრაელის ტერიტორიაზე და ასევე გვინახავს, თუ როგორ მოქმედებს ვიზუალურად რკინის გუმბათი. Რკინის გუმბათის მსგავსი საჰაერო თავდაცვის სისტემები გააჩნდა ამერიკის შეიარაღებულ ძალებს, ამერიკის შეერთებულ შტატების შეიარაღებულ ძალებს ავღანეთში. Თუმცა, როგორც დიდი
თავდაცვის შესაძლებლობა გააჩნია, ასევე უნდა აღინიშნოს ის, რომ როდესაც შეტევა ხორციელდება ასობით და ბევრი სარაკეტო იერიშით, ამ შემთხვევაში არის ალბათობა, იზრდება ალბათობა, რომ საჰაერო თავდაცვის სისტემა გაარღვიოს რაკეტამ და ჩამოვარდეს. Სწორედ ამიტომ, როდესაც საჰაერო განგაში ცხადდება ისრაელის ტერიტორიაზე, უსაფრთხოებიდან გამომდინარე ყველა თავშესაფარში შედის, რადგან განადგურებული რაკეტის ნამსხვრევებიც კი ლეტალურია და მას შეუძლია ზიანი მოიტანოს მოსახლეობისთვის. Მიუხედავად ამისა, საჰაერო თავდაცვის ეს სისტემა, რკინის გუმბათი, არის ძალიან ეფექტური, იგი არის მობილური, მისი განთავსება შეიძლება როგორც მცურავ საშუალებებზე, ასევე გადასატან საშუალებებზე და ფაქტობრივად ამით სრულად იკეტება ისრაელის საჰაერო სივრცე ამ არაპირდაპირი ცეცხლის რაკეტების მიმართ. ახლა კვლავ კონფლიქტის წარმოშობის მიზეზებს რომ დაუბრუნდეთ, ახლო აღმოსავლეთში ეს კონფლიქტის კერის წარმოშობა უკავშირდება სიონისტურ მოძრაობას, როგორც აცხადებენ ექსპერტები და ისტორიკოსები. Რა არის სიონისტური მოძრაობა? Ეს არის ერთგვარად პატრიოტული მოძრაობა, რომელიც მე-19 საუკუნის მიწურულიდან დაიწყო და მიზნად ისახავდა ისრაელელი მოქალაქეების ახლო აღმოსავლეთში მასობრივ ჩასახლებას. Რადგან ისრაელელი მოსახლეობა თვლიდა, რომ ეს არის მათი ისტორიული მიწა და ჩადიოდნენ, საცხოვრებლად გადადიოდნენ რეგიონში და ამას პალესტინური მოსახლეობა საკმაოდ აგრესიულად შეხვდა. Სწორედ აქედან დაიწყო კონფლიქტი ისრაელის ტერიტორიაზე, რომელიც გრძელდება უკვე წლებია. აგრესია იმ ფორმით წარმოიშვა, რომ ჯერ კიდევ როდესაც ისრაელის ხელისუფლებამ გამოაცხადა დამოუკიდებლობა, ფაქტობრივად მთელი არაბული სამყარო დაუპირისპირდა ისრაელს. Იყო კონვენციური ომები, სახელმწიფოებს შორის ომი, თუმცა ამის შემდეგ ომის ფაზამ გადაინაცვლა არაკონვენციურ მეთოდებში, უკვე ტერორისტული მეთოდებით დაუპირისპირდა არაბული სამყარო ისრაელს და ჩვენ სწორედ ომების შესახებ, ამ ახლო აღმოსავლეთში ისრაელ-პალესტინის დაპირისპირებების შესახებ ვესაუბრეთ ჯეოკეისის მკვლევარს გიორგი ანთაძეს, რომლის კომენტარით გვიძლია მოვისმინოთ. მთელი 10 წლეულების მანძილზე, რაც ისრაელის სახელმწიფომ დამოუკიდებლობა გამოაცხადა, მის გარშემო არაბული სახელმწიფოები მუდმივად ცდილობდნენ სამხედრო გზით, ასე ვთქვათ, დაპირისპირებდნენ ისრაელის სახელმწიფოს და არაერთი ომი გადაიტანა, ასე ვთქვათ, ისრაელმა თავისი დამოუკიდებლობის დასაცავად. 3-4 ძირითადი დიდი ომი იყო დაწყებული, ვთქვათ, 50-იანი წლებიდან დამთავრებული 80-იანი წლების დასაწყისამდე და ყველა მომში ფაქტობრივად ისრაელმა წარმატებით არა თუ შეძლო, ვთქვათ, თავისი დამოუკიდებლობის და სუვერენიტეტის შენარჩუნება, არამედ გააფართოვა კიდევაც ის ტერიტორიები, რომელიც მას თავიდან ჰქონდა დაკავებული და მას შემდეგ ფაქტობრივად 80-იანი წლებიდან რაც მიხვდნენ მის გარშემო არსებული სახელმწიფოები, რომ კლასიკური სამხედრო გზით დაპირისპირებაში ისრაელს ვერ დაამარცხებდნენ, მას შემდეგ აქტიურად იწყება უკვე ტერორისტული მეთოდებით, არაპირდაპირი, ასე ვთქვათ, ზემოქმედების მეთოდებით ბრძოლა ისრაელის სახელმწიფოს წინააღმდეგ და აქტიურდება სხვადასხვა ჯგუფები, რომლებიც ფაქტიურად უმრავლეს შემთხვევაში არიან პროქსი ძალები, სხვადასხვა დიდი მოთამაშეების ინტერესების გამტარი. Ღაზა სექტორი და მდინარე იორდანეს დასავლეთ ნაპირი. Სწორედ ეს მიმართულებებია, საიდანაც ისრაელის სიღრმეში ხორციელდება შეტევები და ასევე ისრაელის თავდაცვის ძალები ახორციელებენ სამხედრო ოპერაციებს აი ამ რეგიონებში. კონფლიქტი იმდენად კომპლექსურია და იმდენად მასშტაბური და ისე ღრმად აქვს ფესვები გადგმული, რომ ძნელია ითქვას, თუ რა შეიძლება იყოს ამ კონფლიქტის ამოწურვის რეალური საშუალება. Სწორედ ამასთან დაკავშირებით შემოგთავაზებთ გიორგი ანთაძის მორიგ კომენტარს. Კონფლიქტი თავისი ბუნებით იმდენად ღრმა ისტორიულ, კულტურულ, რელიგიურ, პოლიტიკურ ნიშნებს ატარებს და აი ამ ყველაფერში ჩართული არის რეგიონის როგორც რეგიონალური ძალების, ისე დიდი გეოპოლიტიკური მოთამაშეების ინტერესები, რომ ძალიან რთულია ჩვენ ახლო მომავალში წარმოვიდგინოთ ამ კონფლიქტის რაღაც სრულყოფილი აღმოფხვრა ახლო მომავალში. ვფიქრობ, რომ პერმანენტული დაძაბულობა ალბათ ძალიან დიდი ხნის მანძილზე შენარჩუნდება ისრაელში და მას აქტიურად მოუწევს პერიოდულად აი ესეთი მსგავსი სპეცოპერაციების ჩატარება, იმისათვის რომ ის ეროვნული უსაფრთხოების ინტერესები, რომელსაც ისრაელი ღიად აფიქსირებს, მათი თვალთახედვით იყოს დაცული.
Ahlakit armogidgent graficulat იმ ტერორისტული ორგანიზაციების შესახებ ინფორმაციას, რომელიც ამ რეგიონში მოქმედებენ. Ეს არის პირველი ჰამასი, აუცილებლად, რადგან ჰამასთან დაპირისპირებას წლებია ითვლის ისრაელის შეერეღებული ძალები. Ტერორისტული თავდასხმის მათი ძირითადი სამიზნე არის ისრაელი, სწორედ და ჰამასი უნდა აღნიშნოთ, რომ ბოლო პერიოდში არაფორმალური, ასე ვთქვათ, დიდი გავლენით სარგებლობს ღაზა სექტორში. Შემდეგი არის ჰეზბოლა. Ჰეზბოლა არის უკვე Libanis teritoria ze mokmedi organizatsia, romelis 1985 cels dapuznda, misi mtavari samizne aris Israeltan etat Amerikis Sheertebuli Shtatebi da isis teroristul sashualebebs iqenebs tavisi miznebis misaghzevat. Da mesame teroristuli organizatsia, es aris Palestinis Islamuri Jihadi. Palestinis Islamuri Jihadi, araerti organizații, საერთაშორისო organizații, araerti სახელმწიფოს მიერ არის აღიარებული ტერორისტული organizații, და ეს ტერორისტული organizații, დიდაფინანსებას იღებს რეგიონში, მოქმედ სხვადასხვა სახელმწიფოებრივ სუბიექტებისგან, რომლებიც დაინტერესებულები არიან ისრაელის დასუსტებით. Ისრაელ-პალესტინის კონფლიქტი გრძელდება და როგორც ექსპერტები აღნიშნავენ, ასეთი კონფლიქტის დასრულება რთულია. Მადლობთ, რომ გვიყურებთ. Საერთაშორისო კონფლიქტებისა და დაპირისპირებების შესახებ მიმოხილვაც მომავალში შემოგთავაზებთ.